ქვეყნები არის, რომელიღაც შედის ნატოში, რომელიცაც რომელიცაც არ უნდა ნატო. რუსეთს არ უნდა ნატო, ხო? რა დანიშნულება აქვს ამ ორგანიზაციას? ამ ორგანიზაციას დანიშნულება აქვს, თუ რაღაც ამოხდება ამ ნატოს ჯარები თუ რა იქნება, უნდა დაეხმაროს, ხო, ერთმანეთს. ეს არის ხო, რა ვიცი. რა ვიცი რა არის? ნატო არც ეგალი საფრთხე, არაფერი არ ვიცი. რუსეთ ტელევიზორს არ უყურებ, რა უნდა გაიგო? არაფერი. ვიცი რომ რაღაცა კავშირია შილო და შეიძლება ევროპის კი არა. სხვა კავშირია ნატო, ხო? ნაკლებად ვიცინე, გინდა ჯობია. ბევრი შეცდომა დაუშვე, ბევრი რო თქვა. ვაზია, ვაზია. მეგეთ ნატო? ვინ ნატო გას? ვაზია, მეგ ვინ ნატო? უზეც მოქალაქე ვარ. ო, მე მაგამ დიდი განთლებული არა ვარ, მაგრამ ის კი ვიცი, რომ ვიწევთ ევროპის კედა. აქეთ რუსეთს რუსეთთან კავშირი არ არის, დღესდღეობით აგერ უფერო ზონაში ვარც მეთქი. საქართველოს 20% აქვს აღებული, აქეთ სამაჩაბლო აქვს ცხინვალი და იქით კიდე აფხაზეთ სოხუმი. ოღონდ თუ ვერ გავერციანდით საქართველოს მთლიანად თუ არ იყო ევროკავშირი არ მიგვიღებს. უფრო ძლიერი სახელმწიფოები შედის იმ ევროკავშირში და ეს ისენა. იმაზე ვიცებ ჩვენც რომ გავძლიერდით. მაგრამ მე ესეთი წარმოდგენა მაქვს, ღარიბი არავის არ უნდა. თუ არ ხარ წელში გამართული, არც ევროკავშირი მიგიღებს და არც არავინარ მიგიღებს. მე ნახლი არ მაწყობ საერთოდ ევროკავშირი და ის. რატო? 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 აი როგორ არის ჩემ ძმას თავი რომ გავანებო და ვიღაცა დავიმეგობრო. ნავინარი? ხო. როგორც ვიყავით ასე ალბათ რუსეთი და რა ვიცი, ირგვირქევნია. ნატო რა არის? ნატო არის სამხედრო ის არის. Да. И ту шевети си да гицас. НАТО არის დემოკრატიული სახელმწიფოების гаранტი, რა, დაცული იქნება. აა, გარეშე მტრებისგან, რა ვიცი. პირველ რიგში რუსეთის.